საუკეთესო წვრილი ხარტო, მადლობა. გინდათ ჩემი ძაბრი განახოთ? მოდი. მოკლედ აქ. სათამაშოები. შეხედეთ. ძალიან დავუძვანე. აღარ წავალ არასდროს არც ივენთზე და არაფერი. რამდენი სათამაშო გვაქვს? აუ, ჰაუსში დავაგრავე ძალიან ბევრი. ზოგადად მიყვარს სათამაშოები და მქონდა რა, მაგრამ ჰაუსში ძალიან ბევრი დავაგროვე. ეს გამომიგზავნეს და ძალიან მიყვარს. ეს ჩვენი გულშემატკივრებისგან არის და აქ ხმას რო დააჭერ, მაგრამ აღარ შვრება, მე მგონი დაჯდა. აქ რო აჭერ. აღარ შვრება. ჩემი და ნიკას ის იყო რაღაცა სიმღერა და ხმები. კიდე რა გვაქვს? ეს ჩვენი ძალიან ცნობილი სათამაშო ირემი, რომელსაც ვირს ეძახიან, ხო? აი, ამის დანახვა არ ვიცი, ნიკა ვერ იტანს ამ ირემს, ოღონდ ვირს ეძახის, არა და უბრალოდ სახალხო ირემი არის და მეტი არაფერი, გაიწიე. გაიწიე გოგო. თორე შენ სათამაშოს გავხარ. ჩემი ძაღლი უფრო გავს სათამაშოს. ის ირემი კიდე აქო. ხალხო, ხო არ გადავაგდებდი ახლა, ნუ გულშემატკივარმა გამომიგზავნა, მე რა ვიცი. ეს არის პინგვინი, ეს ჰაუსიდან არ გეცოდინებათ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პინგვინი. თითქმის ერთი წელია ამასთან ერთად მძინავს და ძალიან მიყვარს. ჰაუსში მინდოდა წამეღო, მაგრამ იმდენი რაღაცები მქონდა, რომ აღარ წავიღე. ეს არის ჯავახა. ჯავახაც აქ მყავს. ეს გოჭი, პატარა გოჭი, რომელიც ჩემ ძაღლს ძალიან მოსწონს და ჭამს ხოლმე. ჩემმა გულშემატკივარმა გამომიგზავნა. აი ეხლაც შეჭამს ნახეთ. ხო ვთქვი? და ესე მიაქვს ხოლმე. თავისთან იდებს. თვალებში რო შეხედა ახალ გოგოს და გაიღიმაო, მე რა რო გაიღიმა ხალხო, აი მე ცუდად ვარ. ეს არის გოჭი, კულინარი გოჭი, რომელიც ნიკამ მაჩუქა. ძალიან მიყვარს. კიდე მაქვს დრაკონი, რომელიც ტირში მოიგო, ნიკამ და მე მაჩუქა. ბაკურიანში რო ვიყავით. და ეს არის გადასაგდები სათამაშო, მაგრამ თან ძალიან რაღაცა ისეთი არის რა. ეს ტირში მოიგო ლორენცომ, როცა საახალწლო სოფელში ვიყავით და მაგან მაჩუქა. როცა ვმეგობრობდით მაშინ. რაც შეეხება მაგ თემას, ქალბატონმა ცინარამ ერთი წუთით ტაქსი მოვიდა, რაღაც ამანათი გამომიგზავნეს, კურიერი მოვიდა და უნდა ჩავიდე. უცბად უნდა ჩავიდე. ძალიან მეზარება, მაგრამ მაინც. მაგრამ მაინც. ცინარა არ ჩერდება და ჩემზე წერს რაღაცა საზიზგრობებს, აი მართლა რაღაცა საზიზგრობებს, ვითომ მე გუშინ ლაივზე ლორენცოს გულშემატკივრებს შევაფორთხე. ანუ ხალხო, ეს ცილის წამება, აი სირცხვილიც აი არ ვიცი რა დავარქვა ამ ყველაფერს, რაც მაგ ქალმა იკადრა რა. ან საიდან მოიგონა, ან ვინ უთხრა, ანუ არ ვიცი მართლა რა, შოკში ვარ ჩვეულებრივად. რას ნიშნავს მე ვინმეს გულშემატკივარს შევაფურთხე, როცა ლაივის ვიდეოებიც არსებობს და იქ 24 საათი, ანუ გადაღება მიმდინარეობს კამერებითაც, ტელეფონებითაც, ანუ ყველამ კარგად დაინახა, რაც მოხდა და როგორც მოხდა იქ.